завтрашнего наступает пост, который называется «Асара Бетевет». На самом деле, насчет этого поста есть очень разные мнения, и это интересный пост. С одной точки зрения, он считается самым легким постом. И, в принципе, с точки зрения закона Аллахи, это так и есть. Мы так и считаем, что это самый легкий пост. Но есть мнение, которое считает, что наоборот, это самый строгий пост. И даже более строгий, чем пост 9 Ава. Имеется в виду, как это может быть, что это будет более строгий пост, чем 9 Ава. Как известно, если пост попадает на попадает на субботу, то мы его отодвигаем, потому что нельзя поститься в субботу. Если кто-то Йом-Кипур, если совпадает с субботой, то мы да постимся в субботу. Но если это совпадает, Тиша Б'Яв совпадает с субботой, то мы постимся в воскресенье. Да, как известно, мне сейчас тут напомнили, что я должен говорить на грузинском, извините, я просто недавно давал урок на русском в другом месте. Я так продолжу на русский язык, я сейчас вернусь на грузинский. Шаббат садским и Малхулеб дитом. Ады сети азиде. Он агарми гуд густат ради Амалхус сети симкацре. Кану за чуэнэ сиада. Вот эс азли муитана. Бейт Йосеф ману чуэнэ шухану хим издатцеда. Имам маграм кану за даатэ сиада вести сиада. Туда им хрива шаббат саду Малхулеб. Маграм али бэвли сеги адахис дампус нэм бэбит посекеб домен истуниан. Лохол да им хрива да исман хва шаббат. Шаббат садским и ногу Малхулеб десакит хиарату. Амоклет гет виджерави ес Малхва. Ам Малхва зарусу итали рамудини ми азри. Эсэги пирвели азри. Ман мэхам тавали ацми да цупо гавцеле буле им азри цават. Ло эсад имитом ном ам дрэс шему адха на уха да нецалма алха Ярушалаимс. Эсад пирвели тадзазы саубари. Пирвели тадзазы из. Та синам дудеши. Кадацкот мидраши гуне бару. Кадацкот или воло ам дрэсу на дангрэули по тадзазы. Та уко им дресу на драйпу ма Сирушалайм и Залмазад джадит муадга. Если ги пактуя тел Исраэль, уко даплобени кравда да мату Иерушалайм и кодавченини. Я цари ко даплобени кзадрек за икробра. Хода на тангады ули ко ма гамши ма муцкалы биту адвиан зисали замтали да сивео абуду да лумиси швинави эбраи виседи цасуны ихнен гандем наши замталши да эс гадаиция. Да, вот сидит храм, здравинга, мы запустили вот самое сидкое, и когда мы хотели все это чтилоечи, видиомен, а ну Бабилоны, Израиль чтилоетали, да, а мы то он, если запусти, то голова дуйде будет, матез гандевна, видел, если мы хотели его замтать. Маграм, если это амтез, амтез, если пакет ганачени его амбрессионный дангреули помогосфи гамчи магадайте она тауси муцхалы бит эс иша беауша. Таид захис этэти чуэми комментовис комментаторы хатам софери. Логот сноби не яды он мидлаши да, но ховели тауба, ломис тауба шиц арашен да тавзари, титкоз да дайнграу. Логот сноби не яды он Титкос да даингра эстадзали мистаубаши. Разнишнам суэсо, вэлни махатам софели, но синендуши амдрес, ковель цэс алиса саматру. Ашендеба тадзали туара. Пшенелу лагу цвици туца даингра машинуна мохтес цхлавши мохтеба. Зоги дзахису амдрес мохтеба, али каматима. Комети азле битали до цхлавши мохтеба, ашенеба. Маграм, гадацкот илеба имиса цэл сунда ашенде стадзали туара, амис гадацкот илеба хтеба, ам малхус дрес, ад тевец. Сеги ад тевец цхдеба исту цельс, ашендеба тадзали туара. Ами сасамату эхлат ардеба. Та амитом гуэмма хатам софери, эс малхва уплом кацилия виде цхлавис малхва. Ану да, митхкадусе цхлавис малхва, туэнтхуа шаббат, шаббат салви малхвулет. Эс малхва удаемтхуа шаббат, унда хобе малхвула шаббат, дарадон. Итог цхлавис малхва эсади,
მოხსენება იმ გლოვისაც უკვე იყო. ეს უკვე უბრალოდ როგორ ხსოვნა იმისა, რომ ჩვენ ვიგლოვოთ ეს დღე, თეშუბაზე გავიღვიძოთ, ამისთვის არისო, მაგრამ ეს დღე უფრო დიდია, იმიტომ ეს არის მომავალი განაჩენზე დამოკიდებული. ამ დღეს შეგვიძლია შევცვალოთ ეს განაჩენი და ამით ეს გავს როგორც იომ კიპურს. როგორც ის იომ კიპურის მარხვა, იმიტომ არის, რომ ადამიანს თუ რამე განაჩენი ჰქონდა, თუ ეხა გამოასწოროს, ანუ ეს ახალ განაჩენზეა მარხვა. ანუ ახალი გადაწყვეტილება როცა მისაღებიო, ეს მარხვა ერთი მნიშვნელოვანია, რომ შაბათიც კი შეუძლია გადაწიოს. ანუ ეხლა გავიგეთ, რომ ეს მარხვა სინამდვილეში არ არის საერთოდ აბუჩა დასაგდები მარხვა, თუმცა ეს ზამსრუკი მარხვა არის, ხო, იმ წლიურო დროის მიხედვით ვიძახი, თითქმის უზნობადია. ძალიან მოკლე მარხვა არის, მაგრამ ამის მიუხედავად ეს არის ძალიან დიდი მნიშვნელოვანი მარხვა. მაქინა გამომდინარე, მე მინდა ვისაუბროთ იმაზე, მაშინ ხო, რაზე უნდა აქედან ადამიანს დასვას კითხვა. ნუ ესე იგი ეს დღე ყოფილა ისეთი დღე, რაზეც ჩვენ უნდა გავაკეთოთ სინამდვილეში უძლიერესი თეშუბა. რო იქნებ დავიმსახუროთ ის, რომ წეს აგვიშვენდეს ტაძარი. და ზოგისაც ეს ის დღეს ამ დღეს უნდა აღშენდეს ვარეგეთი აზრები, როგორც თქვით, მაგრამ მაშინ უნდა გავიგოს, რაზე უნდა გავაკეთოთ თეშუბა. და ეს ნამდვილად დაუკავშირდება იმ წინაგაკვეთის და უფრო იმ კითხვის უნდა დასვით წინაგაკვეთების მერე. როგორც შეგვიდით რომ გეტყვით იმ კითხვაზე პასუხს, თუ როგორც იაკობა მინის დაუბრუნდეთ, ხო, ცოტა რამე გაკვეთილი უკან, როგორც ვიცით, რომ ანგელოზმა დაუზიანა, ესე იგი ფეხი იაკობა მინის და დასვით კითხვა, თქვა დაუზიანა, რატო იმიტომ გვევნება მათ რომ დაჩენილი იყო და ასე შემდეგ, მაგრამ რატო ფეხი თუ ცალიკი სულყოფილია შეუძლებელი ეს ანგელოზმა ანგელოზას კერამიში დააზიანოს. რატო მოხდა ეს დაზიანება, ესე თქვა ფეხში. ხო და ასევე კიდევ თქვით რომ იქ იყო ესე იგი ეს პატარა ჯუჯულები და თქვით რომ ეს გამოკას უკავშირდება და ასე შემდეგ. საკითხია თავად ჩვენი მიზანი რა არის გავაკეთოთ მათ, რატო მოხდა ეს აკუამის ატუ დაუზიანდა, შეძლო ანგელოზმა დაუზიანა ფეხი და აქედან გამომდინარე დავიგებთ კიდე თუმცა რა თეშუბა როა გასაკეთებელი ჩვენ დღეს. მას სწორში ბეოთქო მარტივია, იქიდან დავიწყებო ცნობილია რომ მეორე ტაძარი ამ ჩვენაც უნდა გამოვასო პრიდექსის მეორე ტაძრის დაანგრევა. თავადი მიზეზი რატომ დაიდა ის იყო მიზეზი სიძულვილი. დაადი მიზეზი სიძულვილი. ეს სინამდვილეში სამწუხარო ძალიან ბევრ ადამიანს ახასიათებს. უმიზეს სიზულვილე ხალხს ოქით მოკვეთვის არა, როგორც რაღაცა სიზულელია, მაგრამ ეგრე არ არის. სინამდვილეში ეს რაღაც სამწუხარო თვისება, რომელიც თქვის ყველა ადამიანს გააჩნია სხვადასხვა პროცენტით, ეს მაგალითი შეიძლება მარტივი არ იყოს, რომ ჩვენ ყოფა ცხოვრებას ნახოს არი ადამიანი ხანდახა ბუდიშას უფრაზე ხედავდეს რაღაცა ამიტომ ადამიანს. თუმცა ტაქსი აბონებს ეს ადამიანი რო იქა რატო აცისნობ შეიძლება ხო და რუსეთი ძახოვნენ როჟა კი ჩაპროსეთ ქართულში სიკო რაღაცა გამოხედ რაღაცა ხო ის არის просто ნახან ამთან შენ გემოვნებაში არ გამარავია რაღაც შენ გემოვნებით არაცვია რაღაცა შეიძლება სტილი აქვს მოქმედების ამიტომ როიცოს ამას ქვია უკვე უმიზეზო სიზმრი ან შეიძლება ანუ პრინციპში დაგვიქცეთ ახლა ადამიანის შენაერი არ არის ეს აღნიშნავს უნდა გულეს ის ან რაღაც ანტიპათია გამოიჩინოს შენში ეს რაღაც ემოციური რაღაცა შეცდომა მგონებითოთ შეხედოთ ამას აფერი ადგილი არ ამას არ აქვს და ჭყალებში სამ გადაუხებ მე მინდა ერთი შეფთო მოგიყვეთაც შემწყობაში იყო ამასთან დაკავშირებით ასე ჩემთვის ძალიან დიდი გავლენა მოახდინა ეს დაკავშირებული დავით ხაზიძეთან ზეხოლა ხა რომ ეს დიდი მადლი აქვს საერთოდ მაშინ შემთხვევაში ამათო ჩემში ხო თერეს მეგური საბჭოთა კავშირი ამოსულის ეგრევე წვენი იყო ერთი უკვე ფაქტია თეშუბა უკვე დაწებული მქონდა უკვე ჯავსალობდი ეშიბაში მაგრამ უკვე დაცვა დაიწყე და აქ ისრაელში მოხდი მის გაცნობდი რომ საკუთავი რომ ის გაკვეთილზე დავსწრებოდი ყოველთვის ეს იყო დღესასწაული სუკოჩი ყოველთვის ასე ამ გაკვეთილი იყო შევდივარ ერთ-ერთ ესეთ გაკვეთილზე მასთან და იქ მეგობრებია უკვე ბევრი ზაყოლას ვიცნობ ფუცებს შემოყავთ ერთი ბიჭი რუსი ებრაელი წარმოშობით რომელიც ესე იგი რომ დაგენახათ გამჩაპატიოს მაგრამ ეხა იმ თუ ესე იგი ძალიან არასასიამოვნო სახედი იყო ესე იგი ეცვა ესეთი მაიკა ნაკოლკები დაკუნთული ოფლიანი
Моглед субта дожа кирпича просит гамшинаба патиезна метке исакам вин моипани. Да амис гарда киде раб рабиц экзибио дадашо эс лагат заан ана рамази толмит да тан сисулер киткебс асвор да тан лагат ара матха рамази толмит икамде до зивс да сеги давид дацнади исам швида да рабиц экзибели киде амбис эхвеуа коцнис уе рамазе уе бодиши да аллергия дамемазда о Said the Shevika Vitavi, Alegamate, Mines, the Teshuva, that's every Polapan Gadgat, Kamun Tangakotidan. Gadis Dahoe, which Shudi Batue, Chamu and Israel, she is a Gakotis of Zivat, Chen beat up exists, Zan, say, Sassiam Shahed the Adamian, the Sadna Bilakia, but he will head up, it's not Chen the Kumadin, but David and CS Vinario. Ეს სპეციალია კიდე გამოდო ესე იგი გამეტება როგინდა და როდა ცვალებს არ დაუჯე ესე იგი წარმოუდგენელი ცვლილება რა ესე იგი ადამიანის სახე მიიღო და ეს იყო დიდი ადამიანის ხედვა რომ ის უკვე მასში ამას ხედავდა მაგრამ ესე ვთქვა ჭალებში მაგრამ მათა უნდა ვიცოდე ესა დიდი ცადიკების ხედვა რომ ისინი ამუღურებენ ასე ვთქვა ზედაგარეგან სამშიმით რა არის მედიციან ყველა ება ეს ნიშანმას უკვა რაც უნდა უბრალოდ მოაშორეს მეტი რაღაცე. ხოლო მოგეთ ეს სიძულვილია ჩვენი გამოსასწორებელი. მაგრამ ხშირად ამ სიძულვილეს რა თქმა უნდა ეტაპები აქვს. ხო ეს სიძულვილი არ გაჩნდა. ვისგან გაჩნდა ეს? თუსად ეს იყო შემაძლებელი როგორ ახსენე თუ ახლა იმდა გაკეთებს ვიძლები ბოდიში რომ ხანდახან მგენდება ვის ძალას. მაგრამ მაინც გამოვლება ცუდი არ იქნება თუ თქვი და თუ ალბეთ ქვია ხომ თუმეთ ეს ესე იგი როგორც ვიცით ბერძნებმა დაიპყრეს ისრაელი მათ გააკეთეს 13 ადგილა შეანგრიეს დაძის კედელი და საკითხი რატო 13 13 ის ნამდვილად შეგვიცხდა გემატრია 1 იბითვენას ეხა და გემატრია 1 ანუ აქ სიმბოლიკა რა თქმა უნდა არასწორად არის ერთში შეიძლება და ეს ერთი და ცალი ერთიანობა იმაში შეიძლება თითქოს დაან განგრევა გააკეთეს ზიანი მიაყენეს ერთს ანუ იმ გაგებასაც ერთია ხო და კიდე არის ესეთი ტური რომელიც არის ერთ-ერთი ფუნდამენტი ალახისა რომელიც დაფუძნებულია ბეთოსების კომენტატორი წესო ტაძარი იმიტომ დაინგრაო რომ შაბას თამაშობდნენ რომ ფეხბურთსო ებრაელი ბავშვები. ეს გაუკვირვალი არის აკრძალული კალმი თამაში სასურველი არის მაგრამ რატო? ხო და პასუხი ის არის რომ სიმში ბერძნული კულტურა იყო სპორტი, იყო შეჯიბრი. რასაც ქვია მიდა და კინა, ანუ უნდა შეჯიბრი ამითავს იმას რომ შენ დაჯობო სხვას, შენ უნდა იყო იმაზე ძლიერი. თუ ის შეზე ძლიერია ეს ესე იგი ეს სიტუაციებს ადამიანში შულს. და ასე შემდეგ უნდა ყველანაირად ესე იგი უნდა დაჯობო ის და ხანდახან თუ ადამიანს აშულზე აჯობოს მაშინ ამისას იხაზავს რომ ის პირიქით ხვევი დაძიოს ეს უფრო შეათხდება და ეს ყველაფერი სპორტი და სიძულვილი წებს იმას რომ ბავშვებში უკვე სიძულვილი არის ანუ სპორტი შეიძლება ადამიანი თამაშის გათობის მიზნით გაიძრო ეს სხვანაირია მაგრამ იმიტომ დაჩაგდო მოედიო აჯობო ეს უკვე ძალიან ცუფისებას ამუშავებს ადამიანში და ზუსტად ეს იყო რაც ბოლოს გამოიწვია სინათხინამ სიძულვილი რომ ის რაღაც ჩემი კონკურენტია ის ჩემნაირი ანუ ჩემ წინააღმდეგ მდგომია ეს უკვე სხვა და სხვა ფცერებში გადავიდა ეს უკვე ფსიქოლოგიურად მოქმედებს თუნდაც ადამიანში არის უკვე ეს თვისება რომ არის ვიღაც ალცება რომელიც შენიანი არის შენი ინტერია ამის მიზეზი უკვე შეიძლება იყოს ალა სპორტი ალაფერი უკვე გალეგნობა ჩაცმულობა ყველაფერი მოუკვე შეიძლება გამოიწვიოს თუ ადამიანს უკვე აქვს თვისება რომ სხვა ვიღაცა ის შენი ინტერია რატო იქაც აფერია გაუკეთებია ხო სპორტსმენს აფერია დაუშავია მაგრამ რა ეგრეა თუ არ შეიძლება თუ შენში არ აგრესია სად გამოიმუშავე ვერ მოედები კოჭი დაობა ბოქსი რა იყო ვაბდიში ეცის ეგ სპეციალური სინის აკავს რომ გუზავენ აბა მიდი და როგორც უნდა შეხედო მოწინააღმდეგეს როგორც შენ ნადირსა ეხლა უნდა მოინადი მოკეთ უნდა შეჭამო და ესე დაჩაგრო ეგ ესე არის ესე ამზადებს სპორტსმენს რომ ფსიქო ფეხბურთის კი ეგრე არის აბა ეხლა ჩვენ და ჩვენავა და ეს იწვევს ძალიან ცუთვისებას
და უმუშავდება ადამიანს ეს უმიზეზო სიძულვილი და მე ეს უკვე შემოწინააღმდეგე ძალადი არაფერი არ იყო ჩენაიდი არამედ რაღაცა მოგეწონა და უკვე სიძულვილეს იწვევს და ეს იწება ამ ელემენტალურ ამით ეს შეიძლება გამოიწვიოს კიდევ როგორც უკვე შუმაც ადამიანს აქვს შუმისთვისება ადამიანს აქვს ეს სიძულვილეს იწვევს ხო და ზუსტად ეს იყო სინამდვილეში მიზეზი რომ იაკობ აბინო დაზიანდა ფეხში რატო ფეხში ფეხი რომ შევხედოთ ფეხებს სადა ფილოსოფიურად რომ შევხედოთ ფეხების რამეში არის სასიამოვნოდ და ცნობილია რომ ადამიანი ვერ ივლის თუ ერთმა ფეხმა და უფრო მეორე ფეხს ანუ სინამდვილეში ერთი ფეხი წინ წავა თუ მეორეცა დაეხმარა ამაში ხო ანუ ფეხები სინამდვილეში არის მანიშნებელი იმისა პირიქით რომ ყველა უნდა იცოდეს რომ არის თქვათ ორი ალსება უნდა დაუთმოს ხანდახანის უნდა იყოს ლიდერი ხანდახან ეს ლიდერობა უნდა დაუთმოს სხვას უნდა შეძლოს დაუთმოს უნდა არამატო დაუთმოს ამ დაეხმაროს იმას ანუ ვიყოთ ერთად ეს არის საქმის კეთება ნებისმიერი ოჯახში ყოფნა ერთად საქმის კეთება ერთად რა არის რომ ადამიანი აფასებს თავის შესაძლებლობებს და თავისი მეგობრის შესაძლებლობებს წოდავს და იცის სად არის მისი ლიდერობა საჭირო და სად არის მისი მეგობრის ლიდერობა საჭირო ოჯახში ცოლი ძმაკაცების საქმე ნებისმიერ ამში ეგ პრინციპი არის და მაშინ არის მოძრაობა. თუ არის შეთანხმობა ერთმანეთში, მაშინ არის მოძრაობა. მაგრამ თუ ისიძახს არა მე, არა შენ, არა მე, არა შენ, მე უნდა ვიყო, მე შენზე მაგარი ვარ, ხო? ან შენ თუ ის თუ წინ წავიდე იმას შუს და უნდა უკან ჩამოკაჩოს, მაშინ არაფერი წინ სულ ახდება, პირიქით, რა თქმა უნდა, საუკეთესო შემთხვევაში ეთავიზეთ განა და მეტი წინ უკან სულ ახდება. და ზიანი მოაკ ამას ყველაფერს. და ზუსტად ეს იყო, რომ ესე იგი ამდოს ანგელოზმა ანიშნა, იაკობ ავინოს როიცოდეო, რომ შენ შვილებში არის ჩასახული ეს შვილი. და ამიტომ ფეხში დააზიანა ორი მიზეზის გამო. ერთი როგორც ითქვა, ეს თვითონ ეს ადგილია, რომელიც გვანიშნებს იმ თვისებას, რომ არ უნდა იყოს ადამიანის შვილი ამა პირიქით, უნდა იყოს შეთანხმობა, ერთმანეთის დათმობა, ერთმანეთის ხალ დაჭერა და დაეხმარო შენი ესე იგი მეორე მეგობარი წინ გაუშვა სადაც ის არის საჭირო წინ დასასვლელი და პირიქით იმანაც შენ გაგიშვა სადაც შენია საქმე წასვლა ეს არის ფეხი და მეორე როგორც წერი აი საქმეში გზახიანი ეს მამის ფეხი არისო ეს ნამდვილში თუ გემანდანი გამოთქვა რომ ბრა კალადია ბუა ანუ შვიდი თქოს მამის ფეხი არისო ანუ ანგელოზ მოვიდამი მიანიშა ერთი მოქმედებით რომ იცოდეო რო შენ შვილებშია პრობლემა და ეს პრობლემა არის შვილის პრობლემაა და ამიტომ იყო და ვამი ცდილობდა ეს გამოესწორებინა რა გზით როგორც უკვე გითხარდით რომ ერთი არის ორი გზა რომ ადამიანს უთვისება გამოასწოროს ერთი არის რომ თქვა ეს თვისება საერთოდ დათქუნოს მოიშოროს მეორე არის რომ ეს თვისება გამოიყენოს კაი მიმართულებით არის ბევრი თვისებები რომ ეს მოიშოროს ადამიანმა თვისებები რომ ეს არ კაი გამოყენება შუშაცა კაი გამოყენება როგორც სპეციალური კინანც სოფნიმ ადამიანს თუ შუშს მეორე ადამიანის თორა რომ შენზე ძლიერია ეს კაი შულად ითვლება რატომ ეს გაგიგვიძებს იმაში რომ შენც მოინდომო თორის წავა იმიტომ თორას ვერ წაართ ადამიანის ფას არ ვერაძეს ვერ წაართნოს თორას ეს არ გამოიწვეს იმას რომ იმის რაღაცა დაჩაგვლა მოგინდეს როცა ადამიანს ფული არ ქონება რაღაცა სხვა შეიძლება რომ ისიქამდე მიიყვანოს ბოლოს ადამიანი როგორმე გამოძალოს ხონება როგორმე რაღაცა ხნა მაგრამ თოდის და кайთვისებების შული ეს არიწოს ეს პილიკით არის ესე იგი დამხმარი ადამიანის ისი წინ წავიდეს ის უკეთესი გახდეს და ეს უნდა იყოს ამის ამის გაკეთება უნდა როგორც გითხარით ამიტომ გამოაჩია იოსები როგორც დამხმარის დასასმელი ჩალსო და უნდა ის თვისება სიკეთეში გამოიყანა აკა იყო რაღაც ცდილი მაგას უკვე თქვით როგორც ეთეთ ის იყო როგორც სიტუაცია ძალიან დამძიმებული იყო და ამ ფაქტორებმა არ უშველა და კიდე როგორც თქვით მასალური სახით არ შეიძლება გამოიჩინო ქებით რომ გამოიჩინა ეს გაიქნებოდა ხო და ზუსტად ესე იგი ეს თვისება რაც სინამდვილეში ჩვენ თაობაში წარი გამოსასწორებენ ესე იგი რა შუბის თვისება რაც იწვევს შილად, რასაც ქვია სინათხინა და ფაქტობრივად საფუძველი ამ შუმისა, ეს არის ჩვენი ჩვენი სამუშაო და ეს უნდა მოვინანიოთ ამ დღეს. ყველანაირი აქცენტი უნდა გავაკეთოთ ვებზოლოთ ამას. და ამის მაგალითი სინამდვილეში იდეალური მაგალითი ჩვენ ისტორიაში იყო ეს ალონი და მოშე. ხო?
‫לוחן לך נתו למויסני אפס ‫אלוני למשה, ‫לחן לך נזכיס משה דהרון. ‫לאיסני עוד איפן עוד זמן. ‫תכאו את פיסוחת לתת ‫מאוד סינסואן. ‫אנו סוחה לא דלו משה רבנו ‫דאי נשנה אל יספר מיוחד ‫איסוחת עושה זמן יפודה, ‫מה קם ואיסי כל אל יסינם זרוד. ‫מאמן דאות מו, ‫שיחה לו את משה רבנו, ‫סינם זרוד, ‫אלא מה דאות מו, ‫אמת פקטי יודעת איפה מיסי תרגמלי. ‫זאת אומרת, משה רבינו צריך ‫שם את כל הבשר ונבודה, ‫ארון הכהן, ‫זה ארון הכהן היא, ‫יזכו לך מהמגלת, ‫פרעון סגר יגודה, ‫פקטו יתתפוסדה, ‫תג מני, הוא כאן דרגה. ‫אגב, פיניקית, גם כשהם עלו אותך, ‫הוא ארון הכהן היא, ‫ארון יקנה בכהן גדול, ‫כהן השם מעל האוסס, ‫גאוך אדם, משה רבינו, ‫זה רק אז משה רבינו, ‫הם סחו לארון, זכו, ‫דבא נא, צ'עצועה, ‫תעשה שם די. ‫ארון איסיני, ‫הפסרנן, אלתי מאורס, ‫אסי גיטויסרבס, אלתי מאורס, ‫ופידת איסובס, אלתי מאורס, ‫חדאו דנאמאס, ‫תאס אלה שוסקי הייצוב דאבה, ‫פיניקי ציפור סיצוב דא התמנצ'י, ‫דאמה סודת תוכל אז גמורים שרמנה, ‫אס טאוויסי טאווי טאוויסי אדגיל זה, ‫תאס איכו סינם דודשי, ‫איס לו המצינם זרודב שיעד, ‫אני גם אמרתי אז עושה מוכדה לה, ‫תפיניקי תאז'י איכו שם תחורה לו, ‫משה רבי נוססקי, ‫אני מסתכל מה שצרדי עלו, ‫קאנוני, שיש עלה דאון הכהן מה, ‫זה גאות כאלו אסי עלה להיות. ‫דא משה רבינו מי רויס, אסץ, ‫משה רבינו סיטב דל מזמן משנה בנייה. ‫לא, איסי כותו איזה גדמון צמידה, ‫שיש אינה מסעריה לבא, ‫אנו ראטו, אם איתו לא, ‫איסה אלו זאת תסטוי סבא, ‫שטן חמו מסטוי סבא. ‫איסי, פה, ‫מסעתו, קבלה זה האינטרס, ‫אפשר מספיע נצח להוד, ‫איסי את זכייה. ‫איסי אלו לא תסטוי סבא, ‫לא מנצה לי אתי. ‫אנו, איסי נענו איזושהי, ‫אלו זאת אתי הנוביס פרינציפי. ‫לוגו לא ויצודד צד דאות מות, ‫התמנץ עד גילי, ‫צינם זרולובה, צד שניתרוי, ‫הוא כאן גב זיות, ‫עד הפוסט הוא כאן דאוי, ‫אלא מצאוכת, ‫אז פחי מיכוי בצינה פרס. ‫מה שהיא, עלי, גם כל הפרס ‫שהיא גאה עם הג'וקס, ‫את דמיינת, ‫איזה עלי פונדמנטי. ‫כאילו אלי שהיא עוד ג'חשי, ‫עד כמה עוד עלו עשרים דאיפוס. ‫סק משי, נד בסמי אלה משי. ‫תנד בסמי אלה אדם יעשתו ‫סק ניצ'י, זה גם הג'ו ‫אם טוב, נחר אלו מה שירות זמיה, ‫צינם זרוד יסעת את טיפטר עלי רעדי, ‫במאס, איצו דס, ‫כל האדמי המספוסה בה, ‫לה מה שירותו שירות זה, ‫אלא איזה דן יש לו סגן עציוס ‫תנם דבו בבי, ‫כל איס מיניסטרידו עלי, ‫זובי, כמותו לספוט, ‫לסטורת, אם מספוסה בבין לאיצו דס, ‫תעזו, תוכל שיעת רובנו, ‫אדמי עשה אקס ניג'י, ‫תעס אמס איכן אפס, ‫מסורת רובות, ‫עונה בסמי, נם יש ‫הגעתי עד המיין, גם מג'וי בולי יקנה בדע. ‫שאלתי זה פשוט, ‫שכה דע שמגוב על נטועל על יגעתי, ‫נדה נדה אימא שסדה, ‫נחוס לו, ‫סינם דודי שאיסי עשור נגדה, ‫עלה לכאורה אותי סמא, ‫עלה לכאורה אותי סמא ואמרתה לי, ‫עלה לכאורה אותי סמא ואומדה לראות סינם זרולי, ‫עלה לי יגעתי. ‫כל מי שצר לי שם תחילה, ‫שאתה שם ארון דעיבות סינם זרולי. ‫עלה סיבוב, סדה מי, ‫אני לא יכולה פרשי, ‫לא יכולה גן חלה שלי, ‫לא יכולה צחור בשם תחילה ‫שגרנה לזוס כל הפרס צורדת. ‫עלה סיבוב, סגתי לה. ‫קרובה תויס עדי נוכן לכאן, ‫דמיין מאום לספר אז דאוג דוחו, ‫לצוות הווידת זיהוד הצערו. ‫עשה עדי אוגידי סיסה מושאו. ‫עשה עדי אוכתו לסיסה מושאו. ‫מגרם, אמיס תויס, ‫שסעד זה בליסה מושאו. ‫עשה עדי, נוויס צעדות ‫של מאמר פתיסגנו בקטר בייס, ‫פיגרו לי שיקנה גם מנה לעשה עדי, ‫תעבדה בליום לריבוס אדמיין. ‫סכויסי, אז לזמוס מנאום ‫לשזוס אדמיין מה, ‫דא גידה ותירמן. ‫אז עשה עדי, ‫לא אגיד לך את זה, ‫תסינם דודי שיאמסת על הדיקאו שלישי, ‫זה תשעות שלי, ‫זה דם המצדו, אדם מצטרף ‫לגטו בתורה, ‫דאז יעלו עוד הדיקאו שלישי. ‫זה גם על הקידוש שיצר לי יעלום, ‫איסלה לסתם נכחנו ביו, ‫אני שדר לבודיו, לא בוצו, ‫תאמה לי, אני פיניקיס, פיניקל, ‫פיניקי עוד, ‫בבל לסתם נכחנו ביו, ‫בבינו נסתם. ‫לא בוצ, זה איתו נסחיני. ‫דרתו, את סגי, רוסית פיניקית קביליה, דה זייטון נסיימת בשם צווה. חודה, סגי, איסאי סתם נקח מביאו, כיאל כמה טוב עשו סאו לבנו, כיאל כמה טוב באמת מה נצ'יו, האמת, אתי לא רצה אכסנסית זכניס, מעולה אומטפס מגיס אכסנסו. אתה מסעמד, כאילו אומטפס, אם יש אכסנסו, לא מסעמד, גם סימא גליטיאלי, פסח יש סדר זה, לא עלי כמה, תתולם לידעת מה מי רואים יותר, כל,
ერთმანეთის 10 მიწაზე 50 ზვაზე მეორე მოდის ამრავლებს რადიაკივა კიდე უფრო ამრავლებს ხო? მაინც არადი კამათის სახით. ის არეუბნება რომ შეიძლება მართალი, მაგრამ მე კიდე უფრო მეტი შემიძლია და ერთმანეთის ახსნა უხალიათ და ამ იმას შედიან იმაში რომ არა იცი და მე ვარ მართალია და შენ ახალ მართალი არადი ეს. რაცა ბაბილონის დამი ხახმებიო ხო იქ უფრო ცეცხლოვანი კამათი მიდის მე ვარ მართალი შენ ახალ მართალი შენაა ესეა ისეა მაგრამ საერთო ჯამში ოდივე კამათი არის რაშემ შამაიმ საერთო ჯამში ოდივე სახის კამათი არის იმისთვის რომ თოდასწორი აიხსნას და ოდივე მისაღებია და თუ ადამიანს ის თვისება აქვს რაღაცა რომ სხვას აჯობოს ეს უნდა გამოიყენოს თოდაში და ეს იყო ეს უბრალოდ ის იყო რომ ეს რატო იყო ეს სიმბოლიკა იმაში რომ ეს იყო ჩუჩელი მომიშეს და ზეითუნის ზეთი და ამით საერთოდ სამაში მოხდა ანუ რა როცა ადამიანი თავის ბუნებას რომელიც არის თქვა ზეთი წარე ბუნებას ესე იგი დაკაშდავს თქო ესე თქვა გამოიყვანებს ამას წოლი მართულებით ну ეს შურის ეს კამათის თვისება ეს თვისება სხვას აჯობოს არ გამოიყენებს ამას მატერიალურში ან სულიერში და ეს შეცვალა თავისი ბუნება ამით იმადლიანდება იმას რომ სიგანძურში ბუნების კანონების იცვლება და შეხდება ყველა სასწაულები და პოლაპტები და გამჩენის შეცემით აგვიშენდება ტაძარი. ნუ ეხლა სინ რატო და რატო ეს სასწაულია? ეხლა ტაძრის აშენება. ბუნები და გამოსა მაგასთან სამყარო გარემოთა შევხედოთ სუ სხვა მიმართულებით მიდის. სუ სხვა მიმართულებით მიდის. ეხლა არაფერი ახლო არ არის ძალიან შორია ტაძრის აშენებაზე დაბალაკი ერთი ხული. მაგრამ მეორე მხრივ ძალიან ახლოა როგორც ვთქვით ელემენტალური რამეა უნდა შევიყვალოთ ერთმანეთი ერთმანეთის დათმობა ვისწავლოთ ეს ბუნება თუ არის ცუდი ან მოვიშოვოთ ან სიკეთეში გამოვიყენოთ და ამით დამადგენლებით ყველა სიკეთეს და ყველა სასწაულს გამშენის შეცემით რომ აგვიშენდება ტაძარი წესად შეიძლება აშენდეს და პედიკით როგორც ის შმიტის წერია და არის ერთ-ერთი დიდი შანსია ესე ვთქვა, რომ თუცა გადის შმიტის წელი აშენდეს ტაძარი. ამიტომ ვეცადოთ ამ ახალზე მომინანიოთ ანალიზი გავაკეთოთ ჩვენი მოქმედების და პირველ რიგში ადამიანმა უნდა დაიწყოს პატალიდან, თავისი ოჯახიდან. ოჯახში გავხდეთ ეს შეთანხმულება, უთიერთსიყვარული, უთვეთგაგება, ოჯახში შევიტანოთ. ოჯახში რომ შეიტანს ადამიანი დედა და мама, შვილებს უკვე შეეჩვევიან ამას, გადავა შვილებშიც. ეს ნამდვილად გავრცელდება. და ეს ძალიან დიდი პრინციპია. და ეს არის სინამდვილეში თავად ჩვენი სამუშაო გამჩენის შეცემით აგვიშენოს მალე ტაძარი. ხო და მე გაგუთი საქმე შევწყვიტავ და თუ კითხვები გაქვს, დიდი შეეუნებით მოგისმენთ. არის რამე კითხვები? Yeah. Me.